ვერ მომიტანე წყალი ერთმანეთის ნაბანაში დაბანე შულშულები დიდი. ნახეთ როგორ არის დაკეტილი. აი შეხედეთ. ამოვიდნენ და აი ამეებით შეგვიკეტეს რომ წყალი არ მოвихმარო. ვინ ამოვიდა? დაგიერეცი ხელმძღვანელობა ამაც. იმი ამბობს რომ მე ვიხდიო ამ თანხასო და ამიტომ ვერ მოგცებ წყალსო, მაგრამ ჩვენ პირობას ვდებთ რომ ნებისმიერი ოჯახი გადავიხდით. ხელწერისაც დაუწერთ რომ გადავიხდით ჩვენ წყლისა და დენის გადასახადს. სოჩი გავაკეთეთ იმის გამო, მოვიკელით ლუკა მაკური სათაო ბავშვებს გამოაცალეს და იმასაკლეს. სოჩი კი დავაყენეთ. ჩვენი ხარჯი ძალიან გაგვიჭირდა, თუნდაც იმერთი სოჩიკის დაყენება. ეხა გვინდოდა უკვე წყლის სოჩიკიც აგვაქვს და წყლის სოჩიკის დაყენებას გვინდოდა. იმის გამო რომ არ გვინდა მოპარვა, არ გვინდა რაღაც წინააღმდეგობები და კამათები, გვინდა ნორმალურად რომ ცოტა ასე თუ ისე მოვაგვაროთ ეს საკითხები. ვისთანაც მივედით მაგათთან დარეგულირდით, მაგრამ ამათთან დარეგულირება არ ხდება. ერთი ტელევიზორსაც ამაზე. დაჟე ნატურასაც არ ვანთებ, ტელევიზორის ნათლით ვართ, რომ ტელევიზორს შევხედოთ და რაცა ინფორმაცია ჩვენს გავიგოთ და ბავშვებმა რაცა გამხარვით. ეხლა ეგეც აღარ აგაქვს. ახლა ეც აღარ გვა, ამაზე წნე და არ შეიძლება არავითარ შემთხვევაში და ვიცი დედა მე ხერხება ამის ნათლის ამბავ რაც ქეცდები. ვეუბნებთ თქვენ ხართ ექიმი, ჩვენ სხვა რამე გვესმის შეიძლება. დავაყენებთ კომუნალდან ორ სოჩის. იყოს მისახაზად ჩვენ არ გვინდა ჩვენ სახელს თამამოდა ვიქადა. აი რითი ვანათებს. და შევიდი ხარს ნათე დაუდება. შეხედეთ რითი ვანათებს და ე ნაფის არ აგვაქვს და არ შუშები გულებს გულშენ. აი უყურე. ყველას ქულების მოცელს განახევ. უშველება დედა ნაკეთი. როვინემ დაგვადოს ხელი, არ ვიცი ამ სოციალურობასთან ერთად უკვე მართლა ავიღეთ თავზე ხელს რა. ანუ იყო რამე საუბარი რომ შეიძლება ან გაგიყვანონ აქედან. არის რომ რაღაც აი ჯერჯერობით გადაუწყვეტელია და არჩევნებამდე გვაჩერებენ ერთი სიტყვა. არჩევნების მერე გაგზავნებით. მაგრამ ეგ მინდით რა დირექცია ამბობს არჩევნების მერე თქვენ აქ აღარ გაჩერდებით.